მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამინეს აგზევ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებ თურქეთში მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ საქართველოში, ასე ვთქვათ, გაზრდილი შიშებზე მოსახლეობის, რის გამოც ასევე არაერთი დეზინფორმაციული გზავნილები გაჟღერდა ბოლო დღეების განმავლობაში. სწორედ ამ თემების ირგვლივ ვისაუბრებთ დედამიწის შერწორული მეცნიერებათა ინსტიტუტის და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილის ლაშა სუხიშვილთან ერთად. მოგესალმებით ლაშა, მადლობა რომ გვერთობით. პირველ რიგში მინდა რომ დავაწყოთ ჩვენი საუბარი თურქეთში მომხდარ მიწისძვრაზე. კიდევ ერთხელ გაგმომართოთ მოსახლეობას, მიუხედავად იმისა რომ არაერთხელ გაჟღერდა თქვენი მხრიდანაც და ზოგადადაც, ასე ვთქვათ, რამ გამოიწვია თურქეთში მიწისძვრა, კიდევ ერთხელ რომ განმეორდეთ და ახსნათ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. მოგესალმებით. თურქეთში მიწისძვრა გამოიწვია სამი ფილაქნის ურთიერთქმედებამ. ეს სამი ფილაქანი არის არაბეთის და აფრიკის სამხრეთიდან, ხოლო ჩრდილოეთიდან ანატოლიის ფილა, რომლებიც ერთმანეთის მიმართ გადაადგილდებიან საკმაოდ დიდი სიჩქარით. ეს დიდი სიჩქარე 20 მილიმეტრი წელიწადშია, მაგრამ ამ სფეროში ეს არის საკმაოდ დიდი სიჩქარე და ამის გამო რამდენიმე ძირითად რღვევაზე გარკვეული პერიოდულობით, შეიძლება ითქვას, რომ ხშირად იწვევენ ძლიერ მიწისძვრას. 6 თებერვლის მიწისძვრა განვითარდა აღმოსავლეთ ანატოლიურ რღვევაზე, თუმცა მოგვიანებით რამდენიმე საათში, დაახლოებით 9:30 დღეში, ეპიცენტრები, მიწისძვრის ეპიცენტრები გადავიდა უკვე მეზობელ რღვევაზე, რომელიც მალათიას რღვევის ზონას განეკუთვნება, მაგრამ ჩრდილოეთით მდებარეობს, ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობს. იქაც საკმაოდ ძლიერი მიწისძვრა იყო, 7.5 მაგნიტუდის, და უკვე შემდგომი ეს მიწისძვრათა გუნდი, რომელიც ამ ორღვევაზე ფიქსირდებოდა, უკვე 6 მაგნიტუდა და უფრო სუსტი იყო. და პრინციპში ფიქსირდებოდა არა ეს დღემდე გრძელდება, ეს ყოველი ფიქსები, უბრალოდ საბედნიეროდ მათი სიმძლავრე არ არის ისეთი, რომ დამატებითი პრობლემები შექმნას. ხაი, დაახლოებით 200-ზე მეტი მიწისძვრა არის მას შემდეგ მომხდარი, მეც ვნახულობდი ინფორმაციას, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დღემდე ასე თქვა არაერთხელ ვისაუბრია მიწისძვრების შესახებ, კვლავ ბევრი ცრუ ინფორმაცია გავცადა გასული დღეების განმავლობაში. მათ შორის ერთ-ერთი იყო, რომ შეიძლებოდა მიწისძვრა მომხდარიყო და ამის წინასწარმეტყველებასაც კი აკეთებდნენ მოსახლეობის ნაწილი და ბევრმა ეს დაიჯერა კიდეც. კიდევ ერთხელ რომ გავხსნათ ჩვენს მსმენელს, რატომ არის შეუძლებელი, რომ წინასწარმეტყველოთ მიწისძვრა? მე დარწმუნებული ვარ, აი, ნებისმიერი ადამიანი ქუჩაში გავაჩეროთ და ვკითხოთ, შესაძლებელია თუ არა მიწისძვრის პროგნოზი გვეტყვის, რომ ეს შეუძლებელია და ეს არსად ახდება, მაგრამ როდესაც ასეთი დეზინფორმაცია ვრცელდება ხოლმე, რატომღაც უცებ ხდება ამის დაჯერება და საზოგადოებაში პანიკის დათესვა. ამას ალბათ ამჯერად ხელი შეუწყო თურქეთის მიწისძვრამ, ალბათ კი არა სამსახად ხელი შეუწყო თურქეთის მიწისძვრამ და იმ ფაქტმა, რომ თურქეთის მიწისძვრამდე და თურქეთის მიწისძვრამდე ეს შემდეგაც საქართველოში ხდება მიწისძვრები. ეს არ არის დამოკიდებული თურქეთის მოვლენებთან, ну ასეთ სასახა კავშირი თურქეთთან არ გაჩნია. ჩვენ ისედაც თურქეთის გარეშე ცეისმა და აქტიური ზონა ვართ და ის რომ მაგათ საქართველოში ბახმაროში ან ჯავახეთში ახალქალაქთან მოხდა მიწისძვრები, აი ამან ამის დაკავშირება თურქეთთან კიდევ უფრო გაამძაფრა ეს ფონი და კიდევ უფრო მოწყვეტი გახადა საზოგადოება ამ დეზინფორმაციის მიმართ. კიდევ ერთხელ, აი არ ვიცი კიდე რამდენჯერ, მაგრამ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ თუ კი გვხვდება ინფორმაცია, რომ არსებობს რაღაცა მოლოდინი, რომ ამ რიცხვში, ამ თარიღში მოხდება აი ესეთი მიწისძვრა, მაშინვე ყოველგვარი კითხვის დასმის გარეშე, ყოველგვარი დაეჭვების გარეშე, მე ფინანსისტი ვარ და გეოლოგია, სეისმოლოგია არ ვიცი და შესაძლებელია ეს სიმართლე იყოს, აი ესეთი დაშვებების გარეშე აბსოლუტურად ეგრევე უნდა მივხვდეთ, რომ ეს არის ტყუილი და დეზინფორმაცია. არ არსებობს მიწისძვრის პროგნოზი, ანუ ამ ინდივიდ მიწისძვრის წინასწარმეტყველება არ ხდება. მიწისძვრის პოტენციალის შეფასება შესაძლებელია, უბრალოდ აქ თარიღებზე საუბარი არ არის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ამა თუ იმ რეგიონში რამდენი პროცენტია იმის, რომ მოხდენადმა მიწისძვრამ გადააჭარბოს კონკრეტულ მაგნიტუდას. ეს არის და ეს სამწუხაროდ დღეს კაცობრიობის ცოდნა აქ არის გაჩერებული. ამის იქეთ პროგნოზი არ გეთება.
თქვენს აღნიშნეთ ერთ-ერთი ასე თქვა სეისმურად აქტიური ზონა გასულ პერიოდში გახდათ ჯავახეთის მხარე და არაერთხელ საუბრობთ რომ თლის განმავლობაში ათასობით მიწისძვრა ხდება საქართველოს ტერიტორიაზე უბრალოდ ეს მოსახლეობისთვის ასე თქვა ვერ გრძნობს მოსახლეობა მისი დაბალი მაგნიტუდის მაჩვენებლის გამო რომ გითხრათ აი დაახლოებით რამდენი მიწისძვრა სიტყვის ხოლმე თქვენი ცენტრი წლის განმავლობაში და თუ შეგვიძლია შევაფასოთ დაახლოებით რა ნაწილი მოდის ხოლმე სამცხე ჯავახეთის ტერიტორიაზე ამ შემთხვევაში ალბათ ჯავახეთი არის უფრო ეპიცენტრი. Ну, ай, атасобит ахсенет, ხო? А, ჯავახეთის კედი რომ ავიღოთ, შეიძლება ერთი კვირა იყოს საჭირო, რომ ათასზე მეტი მიწისძვრა დაგროვდეს. А, ასეთ სიტუაცია, უბრალოდ საგუნებრივი ამაშვენ როგორ გძლოთ, ეს არის ერთი ანი რიგის მაგნიტუდის, ორი ანი რიგის მაგნიტუდის მიწისძვრები. А, რაც შეგრძნებადია მხოლოდ აპარატურისთვის, ჩვენი სეისმური მონიტორინგის ქსელისთვის და არამხოლოდ შემთხვევაში ადამიანებისთვის. იშვიათად გამოერევა თუნდაც ჯავახეთში ისეთი მიწისძვრები, რომელსაც ადგილზე გრძნობენ და ნუ მეტუმეტეს თბილისში გრძნობენ. მაგალითად, 13 თებერვალს 2002 წლის, ანუ ზუსტად 1 წლის და 1 დღის წინ ჯავახეთის ქედზე მოხდა 6.2 მაგნიტუდის მიწისძვრა. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს მიწისძვრა რომ მომხდარიყო გუშინ როგორი ფონი შეიქმნებოდა ხო მაგრამ აი 1 წლის წინ თითქოს არაფერი ვი შევიგზენით აი თბილისშიც შეიგზნეს მაგრამ მეგონი ქუთაისშიც შეიგზნეს დიდ ქალაქებშიც იგზნობოდა მაგრამ ნუ ახლამდე მე წუთში ამ პანიკამ გადაგვიარა ხო ამით იმის გამომდინარე რომ ეს რეგიონი საქართველოს არა მარტო ჯავახეთის მიმართულებით იგივე რაუშაც ყაზბეგის მუნიციპალიტეტში იგივე რაჭისკენ იგივე აღმოსავლეთ კავკასიონზე დასავლეთ საქართველოში ზოგადად აჭარა-თრიალეთის ქედზე არის აქტიური ზონები, სეისმურად აქტიური ზონები, სადაც მუდმივად ხდება მიწისძვრები და მათი აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენთვის შეგრძნებადი არ არის, მხოლოდ სენსორებით ვაფიქსირებთ. აი არ ვიცი რამდენად ცნობილია მოსახლეობისთვის, მაგრამ ბუნებრივია თქვენი სენსის არერთ ტერიტორიაზე ქვეყნის მასშტაბით აქვს ასე ვთქვათ მოწყობილი სეისმური სადგურები. დაახლოებით აი რა რაოდენობა არის ჯავახეთის ტერიტორიაზე და კიდევ ერთი რა უნდა გითხოთ, როგორც არის ასე ვთქვათ წარმოდგენა წარმოჟღერდეს ხშირ შემთხვევაში ხოლმე ჯერათ რომ შეიძლება იმის გამო რომ ჯავახეთის ტერიტორია ვულკანური წარმოშობის არის შეიძლება ვულკანური რაღაც პროცესების გააქტიურდეს. აი რო გამომართოთ მოსახლეობას ამ შემთხვევაში არის თუ არა რაიმე ჩიში საფუძველი ახლა. კარგი, დავიწყოთ ბოლოდან მაშინ ვულკანიზმის თემით. არა მარტო ჯავახეთია ვულკანური ანუ ვულკანური პროცესები წარმოადგენელი ჩვენს ქვეყანაში, არამედ იგივე ყაზბეგის მუნიციპალიტეტი, იქაც არის მეოთხეული, ანუ ახალგაზრდა ვულკანური ნაფენები ან ქანები. რაც შეეხება თვითონ გააქტიურებას ვულკანის პროცესები, რაც ჩვენს რეგიონში განაპირობებდა ვულკანიზმის ვულკანურ აქტივობებს, ის პროცესები ამოწურულია, კავკასიაში აღარ მიმდინარეობს და ამიტომ აი რომ გადავხედოთ მონაცემებს გეოლოგიურ წარსულში, ყოველი შემდეგი ვულკანური ამოფრქვევა წინაზე უფრო სუსტია. ანუ დღეს ფაქტიურად უკვე იმ ეტაპებზე ვართ მისული, რომ თუ კი მოხდება აი როგორ გითხრათ, ნახევრად ხუმრობით ვიტყვი, თუ კი მოხდება საქართველოში ვულკანური ამოფრქვევა, ეს იქნება ძალიან ლამაზი და სახალისო სანახაობა. ტურისტულად მიზიდველ და ამ ნაკლებად სავარაუდო ამან ინვეს პრობლემა შეექმნას. ეს ან კლასიკურად ჩვენ ვულკანურ ამოფრქვევაში გულისხმობთ, რომ აი მაგმა ლავა ამოდის და ზედაპირზე გადმოდის და ასე შემდეგ. ეს იქნება ძალიან ცირე მასშტაბის, მაგრამ უშუალოდ აი ვულკანიზმი, ვულკანური პროცესები, რაც მიმდინარეობს, თავისუფლად ეს პროცესები იწვევს ცირე მიწისძვრებს, იგივე მყინვარწვერზე, იგივე ჯავახეთის ქედზე და ალბათ ეს მყინვარწვერის შემთხვევაში ეს უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს მცირე მიწისძვრები, რომელიც ასევე ასობით შეიძლება იყოს დღეში, იწვევს გამოფიტვას და საბოლოოდ ხელს უწყობს მაგალითად დევდორაკზე საკმაოდ დიდი მოცულობის მასალის, გამოფიტული მასალის ჩამოყალიბებას. ანუ ვულკანიზმის არაპირდაპირი გავლენები ჩვენთან უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე აი უშუალოდ ამოფრქვევამ შეიძლება რაიმე პრობლემა შექმნას. რაც შეეხება მონიტორინგის ქსელს, სეისმური მონიტორინგის ეროვნულ ცენტრს. საქართველოში აქვს თუ სწორად ვახსოვს ახლა 67-ამდე
სეისმური მონიტორინგის სადგური. ეს ყველა სადგური ჩართულია ონლაინზე და რეალურ დროში მუდმივად გადმოეცემა ჩვენს მონაცემთა ბაზას ინფორმაცია. ამ 70-დან 10-მდე შეიძლება 5 ან 10 სამცხე-ჯავახეთის რეგიონშია განთავსებული და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი დასავლელი, ანუ ამერიკელი და კანადელი, ძირითადად ამერიკელი კოლეგების დახმარებით, არამარტო ცოდნის, არამედ აპარატურული დახმარებითაც, რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო სეისმური მონიტორინგის ცენტრი გვაქვს, რომელიც ერთ-ერთი ის იშვიათი შემთხვევა, რომელიც გამართულად მუშაობს ამერიკაში. სასიამოვნოა ამის მოსმენა. ლაშა, მოგვიანებით ბოდიში საშინელი შედეგები ვიხილეთ თურქეთში და არაერთხელ გაესვა ხაზი იმას, რომ არა მხოლოდ მიწისძვრა გამოიწვია საშინელი გრევა თურქეთის ტერიტორიაზე, არამედ უხარისხოდ აშენებულმა კორპუსებმა და გასულ დღეებშიც ამაზე საქართველოში არაერთხელ ვისაუბრეთ. რომ უფრო სწორად ვთქვათ, ეს ანუ მიწისძვრა არის ეს სხვებს რამ 7-8 მაგნიტუდის მიწისძვრა თქვენ ქუჩაში მოგიწევთ, შეიძლება ვერც კი წაგაქციოთ, არანაირ სხვებზე იქ საუბარი ზედმეტია. მიწისძვრაზე შეიძლება თქვა დაამხრივეს თუ თქვა, რომ რაღაცა ნატრალი გაჩნდა და იქ ჩავარდა ადამიანი, თქვა შეიძლება გამოიწვიოს. აი ეს, ანუ ეს არის ძალიან დიდი ცირი ალბათობა, რომ ისეთ ადგილას მოხდეს ადამიანი, სადაც მაინც ნატრალი ჩნდება. ეს არის ალბათ 1%, მაგის ალბათობა. ადამიანს კლავს ცუდად აშენებული შენობა, მიწისძვრის გამო დანგრეული ცუდად აშენებული შენობები. აი ეს არის მთავარი პრობლემა. აი აქ ვკითხო ბოდიში, რაშა მუდმივად საფუხაროდ ესე ხდება ხოლმე, რომ აი ესეთი აქტუალური საკითხები, როცა არაბეთ სულნა საუბრობდით, რომ უნდა შენდებოდეს ხარისხიანი შენობები, უნდა ქონოდეს საკმარისი სეისმური მედეგობა, საფუხაროდ მას შევიცხებთ ხოლმე აი ისე აქტიურად საუბარს, როცა უკვე უშუალოდ რაღაცა დიდი კატასტროფა მოხდება ხოლმე. აი მაინტერესებს, რამდენად არის დღეს საჭიროება, რამდენად მომხდარა, რომ ქვეყანაში მოხდეს ესე თქვა საბჭოთა პერიოდში აშენებული შენობების ერთგვარი არის ინვენტარიზაცია, მათი მედეგობები, იმიტომ რომ ასე თქვა მათ თავისი ექსპლუატაციის ვადაც აქვთ და რამდენად აკმაყოფილებენ ეს შენობები ამ ნორმებს, რამდენად არის საჭიროება, რომ შეფასდეს, იმიტომ რომ მაგალითად აი წეღანაც საუბრობთ, რომ სამებაში მოხდა მიწისძვრა 6 მაგნიტუდაზე მეტი და მას შემდეგ არც ისე დიდი დაინტერესება იყო, რომ რა ზიანი გამოიწვია იქ არსებულ შენობებზე, არ ვიცი რამდენად შეფასდა ეს ყველაფერი. ამის საჭიროებას რამდენად არსებობს ეს, რო გითხრათ? ხო, მოდით გავყოთ რამდენიმე ნაწილად შენობის ფონდი, როგორ არის წარმოდგენილი საქართველოში. საქართველოში ძველი ქვეყანაა და ხშირად ვამაყობთ ხოლმე ამ სიძველით, მაგრამ ეს პარალელურად იმასაც ნიშნავს, რომ საკმაოდ ძველი ნაგებობები ძალიან დიდი რაოდენობით ყოფს. ძველი ნაგებობები 60-70-იან წლებამდე აშენებულები, რომლებიც აშენდა ისე, რომ სეისმომედეგური ცნება საერთოდ არც არსებობდა, მაშინ ბუნებრივად არც არავის გაუთქია ეს შენობები, რომ მიწისძვრის უნდა გაეძლო. ამის გარდა არის კიდევ მეორე ნაწილი საბჭოთა ნაგებობების, რომლებიც უკვე სეისმომედეგობის ცნების არსებობის პერიოდში აშენდა, მაგრამ მას შემდეგ უკვე ძალიან დიდი დრო გასული და თუნდაც კარგად აშენებული იყო თავისი ექსპლუატაციის და უკვე ბევრს გასული აქვს, ზოგი ამორტიზირებულია და ზოგს ახლა უკვე გაზდის, მაგრამ უკვე შემთხვევაში კარგ მდგომარეობაში არ არის. მესამე ნაწილი შენობების არის ახალი ნაგებობები, უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში აშენებული ნაგებობები, რომლებიც თუ ხარისხიანად არის აშენებული, ეს არის შემთხვევითობა და ეს არის თვითონ მშენებლის კეთილინება და სამწუხაროდ ალბათ უმეტესობა უხარისხოდ არის აშენებული, ოღონდ ეს უხარისხობა განაპირობა როგორც სამშენებლო დარღვევებმა, ისე მოძველებულმა სეისმურმა რეგულაციებმა, იმიტომ რომ დღეს მოქმედი სეისმური ნორმა მიღებულია 2010 წელს, ეფუძნება 2009 წლის მონაცემებს და ეს მონაცემები 2009 წელს უკვე თითქმის ვადაგასული იყო. აი ესეთი სურათი გვაქვს, რაც რომ შევაჯამოთ, გვაქვს დიდი რაოდენობით სახიფათო შენობა და არ გამორიცხავ, რომ იყოს გარკვეული შენობათა ფონდი, რომლებიც საკმაოდ კარგად არის აშენებული და რეგიონში არსებულ სეისმურ გამოწვევებს თავისუფლად გაუძლებს. მაინც აი საინტერესოა სამების შემთხვევაში კიდევ ერთხელ რომ განმეორდე, ერთგვარად აქტიურ ზონაში ცხოვრობენ ეს ადამიანები და
მუდმივად ასე თქვა თვითონაც ახსენებ ხოლმე, რომ სხვაგან სადინა ვიცხოვროთ. აი რამდენად არის იმის საჭიროება, რომ განისაზღვროს გარკვეული ტერიტორიები, რომლებიც შედარებით არ ვიცი საშიშია, ნაკლებად საშიში, ან ეგ არის ძალიან რთული რამდენად არის საკითხი. ასევე კანონმდებლობას მორგებული და ინკლუზიური ამ მხრივ, რომ განსაზღვროს ეს ტერიტორიები, რა ტერიტორიაზე რა სიმყარის და მეტეგობის შენობა უნდა განთავსდეს. ეგ არის ძალიან რთული საკითხი, გიორგი, რადგან ახლა სამება ახსენებ, რომელიც ჯავახეთის ქედიდან დასავლეთით მდებარეობს, მაგრამ ჯავახეთის ქედიდან აღმოსავლეთით საერთოდ ქალაქი დვანისია, ხო? რომელიც არც ბევრად შორს არ არის ვიდრე სამება ეპიცენტრებიდან. აქ საკითხი დგას შემდეგ რაიად, ანუ იგივე სეისმური საფრთხის რუკას რომ დავხედოთ, იგ არის რაცა ფერები წარმოდგენილი გრადაციებით. მქთალი ფერი აღნიშნავს შედარებით ისეთ ზონებს, სადაც შედარებით ანუ სუსტი მიწისძვრები შეიძლება რომ მოხდეს, ხოლო მუქი ფერები აღნიშნავს ისეთ ადგილებს, რომ სადაც შედარებით ძლიერი მიწისძვრები შეიძლება რომ მოხდეს. მაგრამ თქვენ რომ გადაზომოთ დისტანცია ერთი ზონიდან მეორე ზონაში, აღმოაჩენთ, რომ საკმაოდ მცირეა ეს დისტანცია. ანუ პატარა ქვეყანა ვართ ჩვენ და მაგალითად თქვენ თუ საუბრობთ აი სამებაში რა მოხდეს შენობების შეფასება, რადგან ჯავახეთის ქედიდან ქედი აქტიურია, ჯავახეთის ქედიდან რადიუსი რო გააროს თქვენ საქართველოზე, ძალიან პატარა რადიუსებს მიიღებთ. ანუ ქვეყანაშია ეს პრობლემა ზოგადად, არა მარტო ჯავახეთის ქედის მიმდებარე დასახლებებზე. და ერთიანი მიდგომა ალბათ საჭირო, მაგრამ აი თურქეთში რაც ნახეთ სურათი, თურქეთი არის რეგიონში წამყვანი ქვეყანა კანონმდებლობის მხრივ, მათ შორის სეისმომედეგობის მშენებლობის, სეისმომედეგი მშენებლობების მხრივ, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, საკმაოდ დიდი დარღვევები იყო ამ რეგულაციების აღსრულებაში. ანუ კანონმდებლობა კარგია, მაგრამ აღსრულება მოიკოჭებს. კარგი ტესტი გაიარა, თუ რამე კარგი შეიძლება ამ ტრაგედიას ერთვას მეორე საკითხია, მაგრამ კარგი ტესტი გაიარა ცნება საერთოდ სეისმომედეგობის შესახებ, იმიტომ რომ სტიქიის ზონაში არის ქალაქები, რომელიც საერთოდ ასეთი შენობა არ დაზარალდა თითქმის, და არის ქალაქები, რომელიც დაინგრა. არის ერთსა და იმავე ქალაქებში არის ნაგებობები, რომლებიც დაინგრა და არის ნაგებობები, რომელიც არ დაინგრა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ნაგებობა სწორად არის აშენებული, მაშინ მას შეუძლია რომ რეგიონში მოხდენად მიწისძვრებს გაუძლოს. აი ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა ვისწავლოთ თურქეთის მაგალითიდან, რომ თუ ჩვენ შენობებს, ახალ შენობებს ავაშენებთ არსებული გამოწვევების შესაბამისად და ძველებს დავეხმარებით, რომ მოერგონ არსებულ გამოწვევებს, მაშინ სპორტ ქვეყანა ალბათ მუზე ვერ დავიყავთ, ღარიბი ქვეყანა ვართ და ვერ მოერევით ყველა შენობას, მაგრამ ბევრად შევამცირებთ რისკებს. იმედია, არ ვიცი, საკანონმდებლო ინიციატივას ალბათ ვინმე გამოიჩენს, მიუხედავად იმისა, რომ მაინც დიდი დაინტერესება. მაგრამ გამოუკიდებლად საკანონმდებლო ბაზისად დღეს საქართველოში საბედნიეროდ არ იკრძალება, რომ საკმაოდ ხარისხიანი შენობები აშენდეს. აი ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი, ოღონდ ეს არის კეთილმებაზე დამოკიდებული. კეთილმება სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არ იჩენენ ხოლმე კეთილმებას, როგორც ჩანს მშენებლები, როცა ფასდება ამ შენობების ხარისხი. ასევე კიდევ ერთხელ განმეორდეთ, რა უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ იმ შემთხვევაში, თუ კი დაფიქსირდება ბიძგები და ეს ბიძგები მათთვის იქნება საგრძნობი, როგორ უნდა მოიქცა და როგორ უნდა დაიცვან მოსახლეობის ნორმები, რომ ვთქვათ გადარჩნენ თუ კი არსებობს გრევის საშიშროება. ხო, მე შემიძლია სამი ხუთი რჩევა წარმოვთქვა ეხლა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ საქართველოს რაიონ სეისმურად აქტიურ ქვეყნებში ესეთი ცოდნა სკოლაში ისწავლება. ოღონდ ისწავლება არა თეორიულად მხოლოდ, არამედ პერიოდულად საწვრთნელი ტესტების დადება, თუ რამდენად შეუძლიათ მოსწავლეებს სწორი რეაგირება, არა მარტო მიწისძვრის შემთხვევაში, ხანძრის და სხვა პირველადი სხვა კატასტროფების და მასზე სარეაგირო პირველადი დახმარების ცოდნის მიმართულებით. ეს არ არის მარტივი საკითხი. ხა მე რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო, რომ ეს უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ, ასე შემდეგ, საქმე საქმეზე რომ მიდგება და კრიზისი რომ დადგება, ისე დავიბნევით ყველა, შეიძლება ჩამიჩათვით, რომ არც კი გამახსენდეს იქ ვიღაცა ლაშას უხეშვილმა რა ილაპარაკა 7 წლის წინ. ამიტომ ეს განვითარებულ ქვეყნებში სკოლაში ისწავლება და ყველა ბავშვს, ყველა ადამიანს ბავშვობიდან აქვს გამჯდარი ეს უნარჩვევები, როგორ მოიქცეს კრიზისის დროს. ერთი მთავარი რაც არის ალბათ
ყველაზე მნიშვნელოვანი და პრინციპში მხოლოდ ჩვენზეა დამოკიდებული ეს არის ის რომ პანიკას არ უნდააყვეთ, იმიტომ რომ შეიძლება არც არაფერი დაშავდეს და ჩვენ თავს დაუშავოთ მხოლოდ იმის გამო რომ პანიკას ავტევით. საკმაოდ რთულია, მაგრამ ჩვენზეა ეს დამოკიდებული რომ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, საღიაზრი და ეს არის პირველი და მეორე თუ ვართ რჩებით იქ სადაც ვართ. თუ ვართ შენობაში მიწისძვრის დროს რჩებით შენობაში მიწისძვრა რომ თავდება და რამდენიმე წუთი გადის და ვატყობთ რომ შენობა არ დაინგრა რაღაცები გადარჩა, მაგ შემთხვევაში შეიძლება თუ მითითებაც არის მათ შორის სპეციალური სამსახურების მიერ რომ დავტოვოთ შენობა, მას შეგვიძლია გამოვიდეთ შენობიდან, მაგრამ ასე მიწისძვრის მოხდენის პერიოდში სასწრაფოდ გამოსვლა შენობიდან არ არეკომენდირებულია, იმიტომ რომ ხშირად შენობას გულისხმობ რამდენიმე სართულია იმ შემთხვევაში, როცა შენობიდან გამოსვლა გულისხმობს კიბის უჯრედის ან ლიფტის გამოყენებას. იმიტომ რომ აი კიბის უჯრედი და ლიფტი მაგდროს ყველაზე მოწყვლადი ადგილია. ძროებით მაგიდის ქვეშ, საწოლის ქვეშ, რაიმე ბილნი ნივთი შეიძლება დავიპაროთ და არ გამოვიყენოთ ასანთი. იმიტომ რომ მრავალმა მიწისძვრა მსოფლიოში გვაჩვენა, რომ მიწისძვრის დროს ადამიანის მსხვერპლს იწვევს არამარტო ნგრევა, არამედ ხანძარი. ასანთი რაშუაშია, ალბათ შეიძლება გაგიცეთ კითხვა, ეს არის მაგალითად ბუნებრივი აირის გაყვანილობის დაზიანება შეიძლება მოხდეს მიწისძვრის დროს და ისე გამოჟავას ამ ფეთქებადმა აირმა, რომ ჩვენ რეაგირებ ჩვენ გონებავში ვერ აღვიქვათ და აღვიქვათ და ისე გამოვიყენოთ ასანთი. ეს არის რამდენიმე ძალიან პრიმიტიული ამოცანა, რაც შეიძლება რომ შევასრულოთ, თუმცა კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაფერი და ამას დამატებული არა სამედიცინო პირველადი დახმარება სკოლაში უნდა ისწავლებოდეს. აი ლაშა, იქამ უნდა მეკითხა და გამორჩა კითხვა, მაინტერესებდა, აი რამდენად ხშირად მოგვართავ მშენებლები ქვეყნის რაიმე ნებისმიერი ტერიტორიიდან რაიმე სახის რეკომენდაციებით, რომ როგორ აშენონ ესეთვის შენობა. რამდენად არის ეს კულტურა დამკვიდრებული ადგილობრივ დეველოპერულ ორგანიზაციებში ან თუნდაც ინდივიდუალურ მშენებლობებში დღეს? ჩვენი ინსტიტუცია აწარმოებს კვლევებს, მათ შორის დეველოპერების სურვილის და შესაბამისად, ანუ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება საქმიანობის, ამ კვლევების საფუძველზე შემდეგ მათ უნდა მომზადონ ფუნდამენტი და ასე შემდეგ. მაგრამ აქ არის საინტერესო შემთხვევები, როცა მოდის მშენებელი და მას მართლა აინტერესებს რა პარამეტრებზე უნდა გათვალოს თავისი შენობა და ამიტომ იწყებს ფუნდამენტიდან და ჩვენი სფეროდან, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევა, როცა მოდის მშენებელი და გვთხოვს, რაც შეიძლება ისე გავამარტიოთ რეპორტი, რომ მას ნაკლები დაუჯდეს აშენება. ნუ ბუნებრივია, ამას ჩვენ არ ვაკეთებთ, მაგრამ სამწუხაროდ არის ესეთი მიდგომებიც, რომლებიც გვთხოვენ უფრო ოპტიმისტური ოპტიმისტური რეპორტების დაწერას. სამწუხაროა. აი დამასობაში ჩვენი ასე თქვა გადაცემა ბოლოსკენ წავიდა უკვე, დასასრულს მივახლოდით. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით მიწისძვრებზე და გვერდთობით და დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებათა ინსტიტუტის და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ლაშა სუხიშვილი.